ორიენტირებული მოსმენა და აზროვნება. უზარმაზარი ასობით კილო ტლანკი და მოუქნელი. კითხვის ძირითადი მიზანი წაკითხულის გაგება, ტექსტის შინაარსის გააზრება, მასში გადმოცემული აზრის მნიშვნელობის კონსტრუირება და მიღებული ინფორმაციის შეფასება. აქედან გამომდინარე, ორიენტირებული მოსმენისა და აზროვნების მეთოდი ძალიან აქტუალური და მოსახერხებელია, განსაკუთრებით პირველ მეორე კლასების მოსწავლეებისათვის, რომელთაც ჯერ კიდევ ჩამოყალიბების პროცესში აქვთ კითხვისა და წერის უნარჩვევები. წაკითხულის გაგება გააზრება დამოკიდებულია იმაზე, თუ რაში აქვს კითხველს კითხვის პროცესში წინარე ცოდნით და საკუთარი ფანტაზიით. შეუძლია გაწუწოს, ხო? ამიტომ წაკითხვამდე სასურველია გამოწევა გონებრივი ერიშის გზით ან სხვა აქტივობით, რაც ზრდის ჩართულობის ხარისხს და ხელს უწყობს ტექსტის მოსასმენად მოსწავლეთა მოტივირებას. დღეს ჩვენ უნდა წავიკითხოთ ზღაპარი. მეთოდისათვის ვარჩევ თხრობით ნარატიული ტიპის ტექსტს, რომელიც პირდაპირ შეესაბამება გაკვეთილის მიზანს ან იძლევა ადაპტირების საშუალებას. თათული ადამიანები რომ იგონებენ. აა, ესე იგი მოგონილი ამბავია. პატარა ამბავია. პატარა ამბავია, რომელიც მოგონილია. მნიშვნელოვანი და აუცილებელია ტექსტის ძირითადი მახასიათებლების გათვალისწინება. კერძოდ, ავთენტურობა, ლექსიკური ერთეულების რაოდენობა, ტექსტის აქტუალურობა და ასე შემდეგ. მე ახლა უნდა წაგიკითხოთ ზღაპარი, თქვენ უნდა მოისმინოთ ყურადღებით და თქვენი მოსაზრებები გამოთქვათ. აი ამ მოსაზრებებს მე ჩავწერ ამ სქემაში. ამ მეთოდის გამოყენება ასევე შესაძლებელია ნებისმიერ კლასში დაწყებით საფეხურზე, რადგან ის ეფუძნება ორიენტირებული კითხვის მეთოდს. და შესაძლებელია ამ ორი მეთოდის ურთიერთჩანაცვლება ასაკობრივი საფეხურის შესაბამის. რაზე მიგვანიშნებს, რა შეიძლება ზღაპარში მოხდეს? ვინმე ტყვის აჩი? შეიძლება ლომები გამოეკნენ. მეთოდი გულისხმობს მონაკვეთებად დაყოფილ ტექსტთან მუშაობას, რაც მოსწავლეს ეხმარება ორიენტირებული იყოს აქტიური მოსმენისა და აზროვნების პროცესზე. განსაზღვროს კითხვის მიზანი, ამოიცნოს, გააცნობიეროს, შეისწავლოს და შეაფასოს მოცემული ინფორმაცია. ეს ყოველივე აუმჯობესებს წაკითხულის გააზრებას და ხელს უწყობს დამოუკიდებელი აზროვნების, გადაწყვეტილებების მიღების უნარჩვევების ჩამოყალიბებას. იყო და არა იყო რა, იყო ერთი პატარა კეთილი სპილო. მას უნდოდა ნარატიული ტექსტის სიუჟეტური განვითარების დროს მოსწავლე მოსმენისა და გაგების უნარის გამოყენებით ცდილობს ივარაუდოს, რა მოხდება ტექსტის მომდევნო ნაწილში და ასევე გადაამოწმოს წინა ვარაუდი. ორიენტირებული მოსმენისა და აზროვნების მეთოდი სწორედ მკითხველის მიერ მოსმენილი და დამახსოვრებული ტექსტის ვარაუდებზე აგებული და ვარაუდების სქემას ეყრდნობა, რომელსაც მასწავლებელი ავსებს კითხვის პროცესის პარალელურად. ორიენტირებული კითხვის მეთოდის შემთხვევაში ამ სქემას ავსებენ მოსწავლეები. ბატონო, ფიქრობ, რომ საუშენებს დაჩი? უნდა კეთილი საქმეების გაკეთება უყვარს. მას კეთილი საქმეების გაკეთება უყვარს და იმიტომ. კარგით, მოდით ნახოთ აბა რა სასარგებლო საქმეები გააკეთა სპილომ. აბა ყურადღები თვისმე. მოსწავლეებს უხსნი, რომ ტექსტის თითოეული ნაწილის კითხვის დროს აუცილებელია ყურადღებით მოსმენა, რათა უკეთ გაიაზრონ წაკითხული მონაკვეთი, რაც დაეხმარება გამოთქვან ვარაუდები და გადაამოწმონ წინა მოსაზრებები. განსაკუთრებით ყურადღებას ვამახვილებ მოსწავლეთა რეაგირებაზე, შეიცვალეს თუ არა საკუთარი ვარაუდი. გამართლდა თქვენი ვარაუდი? ვისი მოსაზრება დაემთხვა? იმას, რაც წავიკითხეთ, რომ მორწყა, აი, შეიყვანს სახლში ცხოველებს, წყალს დაალევინებს, ხო?
გამართდა ერთ-ერთი ვარაუდი. კარგი. ესე იგი, სინამდვილეში რა მოხდა, აბა დავწეროთ. მცენარეებს ვაცადოთ ერთმანეთს, ხო? ანა. თქვა, მე ხო დიდი ხორთუმი მაქვს და მოწყალ ხერს. სპილომ გაიხარა. როგორც იქნა, დიდი საქმე გამოუჩნდა. ახლა ყოველი დღის გათენება უხარია. დადის ამაყად და ფხიზლობს, რომ ვინმე დაუდევარმა მის საყვარელ დღეს ხანძარი არ გაუჩინოს. აბა რა მოხდა სინამდვილეში? რა მოხდა? ვინ დაიმახსო რა რა მოხდა? ანა გადაუხადეს და მადლობა გადაუხადეს სპილო. აჰა, სპილო. მადლობა გადაუხადეს და მე ხანძრის ქუდი აჩუქეს. რა პროფესიის გახდა სპილო? მე ხანძრე. მე ხანძრე. მე გავრცელები ეს კეთილი საქმეები, რომ გააკეთებინა იმედი და აჩი ფიქრობს, რომ შესაძლებელია თავისი კეთილი საქმეებისათვის სპილო მედლითაც კი დააჯილდოვოთ, ხო? მოვძებნოთ, გავიხსენოთ ის სიტყვები, რომელიც იყო ნახსენები ტექსტში და შემოვხაზოთ. კარგი მეთოდი ენობრივი განვითარების საშუალებასაც იძლევა. კერძოდ, ტექსტის კარგად მოსმენისა და ვარაუდების გამოთქმის შემდეგ მასწავლებელი იწყებს ლექსიკურ ერთეულებზე მუშაობას. აბა, მუშაობთ წყვილებში? და ხაზავთ მხოლოდ იმ სიტყვებს, რომელიც ტექსტში შეგხვდა. წავიკითხოთ ყველა სიტყვა და რომელიც არის ტექსტში, ის უნდა შემოხაზოთ. მოსწავლეებს ყურადღებას ამახვილებინებს უცხო სიტყვებსა და ფრაზებზე. ერთად შეთანხმებულად მუშაობთ წვილები, ხო? ერთმანეთთან ვაჯერებთ ჩვენს აზრებს და ვიხსენებთ. სასურველია მეთოდის გამდიდრება რაიმე აქტივობით, რომელიც ხელს შეუწყობს ტექსტიდან დამახსოვრებულ სიტყვებზე მუშაობას. მოცემულ შემთხვევაში მოსწავლეები წვილებში აჯერებენ დამახსოვრებულ სიტყვებსა და ფრაზებს, რომლებიც საილუსტრაციოდ დაფაზე იწერება და შემდეგ მოსწავლეები მათ განმარტავენ. ყვირდებოდა. რას ნიშნავს ეს? ცეცხლი ყვირდებოდა. ეს ფრაზა რას ნიშნავს? ცეცხლი დიდდებოდა. ცეცხლი უფრო დიდდებოდა. რას ფიქრობ, ლუკა, რას ნიშნავს? რომ ძალიან არიდოდა ცეცხლი. კიდევ ეს აქტივობა ხელს უწყობს ლექსიკური მარაგის გამდიდრებას. მოკურცხლა, აქვს კიდევ ვინმე ეს სიტყვა შემოხაზული? მოკურცხლა? ანა, გვაქვს შემოხაზული ეს სიტყვა მოკურცხლა? რას ნიშნავს სიტყვა მოკურცხლა? მოკურცხლა სირბილით რომ გაიქცა. სირბილით რომ გაიქცა. კიდევ ძალიან ჩქარა რომ გაიქცა. ძალიან რომ მოგინდება რაღაცა და ძალიან დიდი დიდი სისწრაფით გაიქცა. კიდევ რომელ სიტყვას გამოვყოფთ, რომელი გვაქვს შემოხაზული? სასარგებლო. სპილო, სასარგებლო საქმეების კეთება უნდოდა. კიდევ რომელი სიტყვა იყო, რომელმაც დაგაფიქრათ და იფიქრეთ, რომ შესაძლებელია ყოფილიყო ეს სიტყვა ტექსტში? იყო ასეთი სიტყვა რომელიმე? ბზარეულის ქუდი. ბზარეულის ქუდი შეხვდა ტექსტში? აბარ ისი ქუდი აჩუქეს სპილოს. მეხანძრის ქუდი აჩუქეს. კიდევ გაჩვენოთ როგორია მეხანძრის ქუდი დაახლოები? აი მეხანძრებს ასეთი ქუდი აქვთ ბავშვებო. ნახეთ, ეს არის ილუსტრაციები ჩვენი პატარა სპილოს შესახებ. ნახეთ ქუდი რომ აჩუქეს მეხანძრის ქუდი. ვინ მეტყვის, ვის ახსოვს, როგორ დაიწყო ზღაპარი? შემდგომ ეტაპზე იმის შესამოწმებლად, თუ როგორ გაიგეს მოსწავლეებმა ტექსტი, მასწავლებელი სვამს შეკითხვებს, რაც მოსწავლეებს უბიძგებს ხელახლა გაიხსენონ ტექსტი. რატომ ანა? ზაფხულში. ზაფხულში რატომ? მოახდინონ კითხვების შესაბამისი პასუხების პერიფრაზირება. შეაჯამონ წაკითხული,
გამოიტანონ დასკვნები და აწარმოონ ახალი იდეების კონსტრუირება. სპილო, თავარი, გმირი. და რა თვისებებით ხასიათდება ის? რა თვისებები აქვს სპილოს? რითი გამოიჩინა მან თავი? გაეკეთებინა. ესე იგი როგორია სპილო აი ამ ზღაპრის მიხედვით? ორიენტირებული მოსმენისა და აზროვნების მეთოდი ადრეული ასაკიდან ავითარებს გააზრების პროცესებზე ფიქრისა და კრიტიკული აზროვნების უნარს. მოსწავლეს ვრთავს საკმაოდ რთული ტექსტების კითხვის პროცესში. ეს კი მნიშვნელოვნად ზრდის მოსწავლის თვითშეფასებას და უღრმავებს ტექსტთან ურთიერთობის მოტივაციას. ქალაქი გადაერჩინა. ქალაქი თუ ტყე? ტყე გადაერჩინა.